არ მამძონს, ვინ მამაძონებს, ვინაც ვატყობი არ მამძონს, ვინ მამაძონებს. მთა, ხინკალი, ცეკვა, სიმღერა და თამაში ძალიან კარგია. მაგრამ შემდეგ ამ ყველაფერს დალაგება, გარეცვა და მილაგება ჭირდება. განსაკუთრებით რთულია ეს ყველაფერი მთის პირობებში, როდესაც ყოველდღიურ კომფორტს მოწყვეტილები ვართ 21 საუკუნის ადამიანები და გვიწევს რამოდენიმე ათწეულით უკან დაბრუნება. მაგალითად, არაგვზე ჭურჭლის გარეცვა. თან ცხიმიანი ჭურჭლის. მე დაფინობ დიდი ხანი რომ დამეგობრებულები ვართ, კი იცით. ხო და არც აქ ვუღალატე და აგერ მიყურებთ არაგვზე როგორ ავიკაპიწე ახლა ფინოს ხელთათმანები და ღრუბელი და როგორ ვაპირებ რომ გავრეცხო ქვიშით. ნაცართან ერთად ეს ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალებაა რომ ცხიმიანი ჭურჭელი გავრეცხოთ. პირველად ფშავის ჭალაში არაგვის ნაპირას ჭურჭლით ხელში 15 წლის ასაკში გამოვჩნდი და აგერ 30 წლის ასაკშიც აქ ვდგავარ და იმედია მთელი ცხოვრება წელიწადში ერთხელ მაინც მოვახერხებ და ამოვალ ხოლმე ჩემ საყვარელ მთაში.